საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე კულუარებში განათლებისა და მეცნიერების მინისტრის დიმიტრი შაშკინის, მერაბიშვილის მოადგილის ამირან მესხელისა და თავდაცვის მინისტრის ბაჩო ახალაიას კანდიდატურები განიხილება. Ამასთან ოფიციალური წყაროებით შაშკინისა და ახალაიას შესაძლო გამინისტრებაზე ინფორმაცია ჯერ არ დასტურდება. Საუბრობენ იმაზეც, რომ თუ ბაჩო ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრი გახდება, მას თავდაცვის უწყებაში უშიშროების საბჭოს მდივარი გიგა ბოკერია შეცვლის. Თითქმის გადაწყვეტილია ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სახელმწიფო ministrii, tânărul de obază Georgi Baramidzis, naționalul Sagareu Sakmeta, ministrii Smoadgilis, Tornike, Gordadzis, Tanishna.